შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა ჩატარებული ოპერატიულ-საგამოძიებო ღონისძიებების შედეგად 1965 წელს დაბადებული საქართველოს მოქალაქე ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა-შენახვისა და საქართველოში ნარკოტიკული საშუალების უკანონოდ შემოტანის ბრალდებით სადახლოში დააკავეს. სამართალდამცველებმა დაკავებულის პირადი ჩხრეკისას კოდეინის შემცველი ასოციაბი ამოიღეს. გამოძიება ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა-შენახვისა და საქართველოში ნარკოტიკული საშუალების უკანონოდ შემოტანის ფაქტზე მიმდინარეობს. დაკავებულმა ნარკოტიკული საშუალება კოდეინის შემცველი ასოციაბინ სომხეთის რესპუბლიკიდან საქართველოში უკანონოდ შემოიტანა. გამოძიება ნარკოტიკული საშუალებების უკანონოდ შეძენა-შენახვისა და საქართველოში ნარკოტიკული საშუალების უკანონოდ შემოტანის ფაქტზე მიმდინარეობს.